მამულიჩა როგორ ეგუება აი ამ შეზღუდვებს? ვერ ვეგუები, მაგრამ რა ვქნა, ვერ ვეგუები. მე ხოჭით როგორ არის, ასე მიყვარს გარეთ სიარული ბევრ ადამიანთან ურთიერთობა და მაგრამ სამწუხაროდ აი ეს რომ მოხდეს, ამიტომ სახში უნდა ვიყო რა, არის დათვისტო პირები. ანუ ძალიან ბევრი არის ჩვენზე დამოკიდებული ადამიანებზე. რა თქმა უნდა, ვახო თუ გინდა რომ მალე გავიდეს გარეთ, უნდა ვიყოთ სახში. მაგრამ სამწუხაროდ ახლა მე რასაც უყურებ, მაინც ბოლომდე ადამიანებს არა ვერ ფიქრობენ იმაზე რომ ეს რამდენად სახიფათო რაღაცა შეიძლება იყოს და ყველას გონია რომ აი მე არაფერი არ დამემართება, მე იმისგან დაცული ვარ, მე ამისგან დაცული ვარ. ამიტომ არავინ არ თქოს ესეთი რაღაცა და ვახო სხვათაშორის პირველ რიგში მინდა მოგილოცო. მადლობა. როგ ხედავ ეთერში, ძალიან მიხარია ჩემო კარგო და მეორე რაღაცა უბრალოდ ხუმრობით. მაგრა გავხარ ლავრენტი ბერია. მე? ახალგაზრდობაში ხო? ყველა ასაკის გამომეტყველებანი. ხო, პატარა იუმორი. კი, საჭირო აუცილებელიც არის ეს.